Cina kviras chemi 3 წლის შეყვარებულს ლავშორდი. Იმის მიხედავად რომ ერთად არ ვიყავით, მეგობრებად დავრჩით, რადგან ურთიერთობა აღარ გამოგდიოდა. Ჩემმა მეგობარმა თინამ შემომთავაზა რომ ცხოვრება ჩვეულებრივად გამეგრძელებინა და რაიმე გაცნობის აპლიკაცია გამომეწერა. Სიმართლე გითხრათ, ბოლო 3 წლის განმავლობაში გარეთ თითქმის არ გავდიოდი და სოციალიზაციას არ ვახდენდი ხალხთან. Ხოლო გაცნობის აპლიკაციებს რაც შეეხება, ყველაზე რეალური ტინდერი იყო. Ერთ საღამოს, როდესაც სამსახურიდან მოვედი, საწორზე დავწექი და ტინდერზე დავრეგისტრირდი. Როცა პროფილებს ვათვალიერებდი, მოვიწყინე, რადგან შესაძლებელი ტიპი არ იყო. Შემდეგ დღეს სამსახურში ვიყავი, როცა თინამ დამირეკა და მითხრა რომ ჩემმა ყოფილმა ტომმა მას დაურეკა და ჩემზე ჰკითხა. Თინამ კი უპასუხა რომ გადაგიარა და ტინდერზე დაბრუნდი. Იმედია ცოტა დაუთხარი არაფერი. Თინა ყოველთვის ასეთი იყო, სულ თავისინებით მოქმედებდა. Ჩაულებრივი ხმით უთხარი რომ მიხვედავ ჩემ თავს, ნახომდის და გაუთიშე. Ტომს დაურეკე და თინას გამო ბოდიში მოუხადე. Ტომი ყოველთვის გამგებიანი იყო და თქვა რომ ნუ ყელა, ყველაფერი კარგად იქნება, რაიმე თუ დაგჭირდება დამიკავშირდი და გამითიშა. Რამდენიმე კვირა გავიდა და ცხოვრებას ვაგრძელებდი. ჩემს მეგობრებთან უამრავ ადგილას გავდიოდი დასალევად და გასართობად. Ერთ შაბათს როცა მეძინა, ტინდერიდან შეტყობინება მომივიდა. Მისი პროფილი გავხსენი და სურათების დათვალიერება დავიწყე. Ის არც ისე სიმპატიური იყო, მაგრამ მეგობრული სახე ჰქონდა. მეთხოვნა დაუდასტურე და მიმოწერა დავიწყეთ. მას მარკი ერქვა. Მან მითხრა რომ ჩემთან ახლოს მუშაობდა. Როგორც აღმოჩნდა, ერთნაირი გემოვნება ჰქონდა მუსიკაში და სხვა რამეებში. ბოლოს კი შეხვედრაზე შევთანხმდით. Მარკმა რესტორანში ვახშამზე დამპატიჟა. რესტორანში 5 წუთი დავაგვიანე. მარკი უკვე იქ იყო და მელოდებოდა. ის რეალურად უფრო სიმპატიური იყო. კარგი სიმაღლე ჰქონდა და მიმზიდველი სახე. მისი ნაჩქარები ფლირტაობა ცოტა უცნაური იყო, მაგრამ რატომღაც მომეწონა მისი ასეთი ყურადღება ამდენი წლების შემდეგ. ვახშამმა კარგად ჩაიარა და შემდეგ შეხვედრაზე შევთანხმდით. Марки იმ საღამოს შემდეგ თითქმის ყოველ დღე წერდა და მეც პასუხობდი. Ერთ დღეს ტელეფონზე საუბრობდით, როცა მარკმა მკითხა თუ მყავდა შეყვარებული. Მე უპასუხე რომ შეყვარებული რომ ყოლა და შენთან ვახშამზე არ მოვიდოდი და ცოტა ჩავიცინე რომ სიტუაცია განმემუხტა. მარკს ჩემ ხუმრობაზე არ გაეცინა და თქვა: სიყვარული გადაუბად გადაიქცა ეს წლები. ამ დღეში ვერავისენდობი. ვიფიქრე რომ თავისი წინა ურთიერთობა ცუდად დაასრულა, მაგრამ გადავწყვიტე რომ მის პირადულს არ შევხებოდი. Რაც უფრო დრო გადიოდა, მარკი უფრო მეტად მესაუბრებოდა იმაზე, თუ როგორი საშინელი გულისტკივილია ადამიანთან განშორება. თავი ცუდად ვიგრძენი, მინდოდა რომ გამეხნევებინა და ამან დაგვაახლოვა. Ერთ საღამოს მარკმა ვთხოვა რომ ისევ გვევახშმა. სახლში მომაკითხა. როცა მანქანაში ჩაუჯექი, შემამჩნიე რომ ცოტა ნასვამი იყო. Ამაზე არ ნერვიულობდი, რადგან ადეკვატურად იქცეოდა და ნელა ატარებდა. სადღაც 9 საათზე რესტორანში მივედით, დავჯექით და შეუკვეთეთ. მარკმა მითხრა: იმედია არაფერი დაშავდება თუ სასმელსაც შეუკვეთავ. მე ვუთხარი რომ პრობლემა არ ქონდა. ამჯერად ის ურთიერთობების პრობლემებზე არ საუბრობდა. ამის მაგივრად ის მეფლირტავებოდა. მე მის კომპლიმენტებზე ვწითლებოდი. Ман 4 вискис чиха далия. Цота нервиуловди да утхари. Хоიცი тарибо могицევს. Бევრი არ მოგივიდეს. Ман შემომხედა და ტაში ჟურნალტელმა დამიარა. Შემდეგ მითხრა: ჯილ, ძალიან მომწონხარ. მინდა რომ რესტორნის შემდეგ სახში წაგიყვანო. საკმაოდ კარგი ხანს ვიყავი მარკთან ურთიერთობაში და მინდოდა რომ უფრო კარგად გამეცნო. მაგრამ ასევე ის ფაქტიც მაფიქრებდა, რომ ნასომი იყო. Амитом утхари. Шорсаа შენი სახლი. Ман მიпасуха. Арц ისე შორს, წამწავიდეთ. Уарс ვერ ვეუნებოდი, რადგან ამდენი ხნის განმავლობაში პირველად შემოთავაზა ასეთი რამ. Та საკმაოდ თავზიანი იყო და არ მეგონა რომ რაიმე დაშავდებოდა. Амитом დავთანხმდი. Маканаში ჩავჯექით და წავედით. გზაცარიელი იყო. მაკმა სისტროფეს მოუმატა. შემეშინდა და უთხარი რომ მეშინოდა. Та сада втхилат ყოფილიყო.
მან შემომხედა და ჩაიცინა. თითქოს და რაიმე სასაცილო ვთქვი. ჩვენ ქალაქის გზა დავტოვეთ და მტვრიან გზაზე გადავედით. არ მეგონა ქალაქ გარეთ თუ ცხოვრობდი. რამდენი დარჩა? თითქმის მივედით. სახლი საკმაოდ ძველი იყო და გაურემონტებელი. როცა შევედით, მაგმა შუქები ანათო. სახლის ინტერიერიც საკმაოდ მოძველებული იყო. დივანზე მტვერს ხედავდი, ასევე სხვა ავეჯებზეც. მარკმა მაღლა ამიყვანა. მაღლა საძინებელი და სააბაზანო იყო. საძინებელიც ასევე მტვრიანი იყო. მარკმა მითხრა, რომ საწოლზე დამჯდარიყავი და მალე მოვიდოდა. რამდენიმე წუთი ველოდებოდი, როცა ხალიჩის ქვეშ რაღაც შემომჩნიე. ბალი შეავწია და ვერ დაიჯერებთ რა უნახე. ქვევით ბასრი დანაიდო. მე უცებ ოთახის კარებთან მივდიოდი და დავინახე მარკი, როგორ ურევდა სასმელში რაღაცას. რას ცდილობს ეს ტიპი? უნდა რომ მომწამლოს? არ ვიცოდი რა მექნა. ღმერთო, საშინელი შეცნობა დაუშვი. შანსი არ იყო აქედან რომ გავსულიყავი, რადგან მარკმა კარები გასაღებით ჩაკეტა. მაშინ უცნაურად არ მომეჩვენა, მაგრამ ახლა ხვდები ეს რატომაც გააკეთა. მარკი ორი ჭიქით ჩემსკენ მოდიოდა. სანამ დამინახავდა, ისევ საწოლზე დავჯექი. ის შემოვიდა და მიყურებდა. შემდეგ კი მითხრა: აი შენი სასმელი, დალიე. ვიცოდი რომ ფიზიკურად ვერ მოვერეოდი და რაღაც სხვა უნდა მომეფიქრებინა. უცბად რაღაც მოვიფიქრე. შეიძლება შენი საპირფარეში გამოვიყენო, მარკმა მითხრა. რა თქმა უნდა, ოღონ დიდხანს არ მალურდინო. და ისევ გაიცინა. მე აბაზანაში შევედი, როგორც კი კარები ჩავკეტე, ჩემს ყოფილ შეყვარებულს დაურეკე. მან მკითხა თუ რა ხდებოდა. მე ჩუმად ვუთხარი. გთხოვ დამეხმარე, ვიღაც ტიპს ჩემი მოკვლა უნდა. შენი დახმარება მინდა და ტირილი დავიწყე. სათხარ, მე ლოკაცია გაუგზავნე. დამითხრა რომ უკვე გამოვიდა და აქ მალე იქნებოდა. აბაზანაში გაშეშებული ვიდექი. უცებ კაკუნის ხმა გავიგე. ჯილ, ჩემი ნივთი შენ აიღე? ხელები გამეყინა ეს რომ თქვა. იცოდა რომ დანაწავართვი. ის ისევ აკაკუნებდა. გამოდი საყვარელო, ჩვენთვის რომანტიული საღამო დავგეგმე. არ მაიცულა ძალა გამოვიყენო. კარები ნახევრად ხის იყო, ნახევრად მინის. ამასობაში დავინახე მარკის სახე შუშაში. ჯილ, ნუ მაიცულებ რომ ძალა გამოვიყენო. დანა დამივრონე. დავიწყე ტირილი და ყვირილი. შემდეგ კი მარკმა დაიწყო შუშაზე თავის რტყმა. დავინახე შუშის ბზარები და მარკის სისხლი. უცებ ტელეფონში ტომის გაზარი შემომივიდა. ტელეფონი ავიღე და მითხრა, რომ უკვე სახლთან იყო. უცებ სააბაზანოს პანჯერასთან მივედი. საბედნიეროდ ღია იყო. ორი წამი არ მიფიქრია. იმის მიუხედავად, რომ მეორე სართული იყო, ეგრევე გადავხდი. ვიგრძენი მუხლის ტკივილი ნახ ტომისგან, მაგრამ ამან არ შემაჩერა. ტომი მანქანასთან მელოდებოდა. მასთან მივედი და მანქანაში ჩაუჯექი. დავევედრებოდი, რომ დროზე წასულიყო აქედან. იმღამეს ორი დამოშვიდებელი დავლიე. ტომი ჩემთან დარჩა. იმღამეს ყველაფერი მოვაგვარეთ და ერთად დავწექით. ამიერიდან არც ერთ უცხო პირს არ ვენდობი. ტომი სააბაზანოში იყო, როცა მის ტელეფონში უცხო პირისგან შეტყობინება მოვიდა. მას შეეწერა. ჩამერიცხა. მადლობა. ეს 9 წლის წინ მოხდა, როდესაც ტინდერში ეს გოგონა გავიცანი. მას ოლივია ერქვა. 36 წლის იყო და ქმარგაშორებული. ის ჩემთან ახლოს ცხოვრობდა.
სიმართლე გითხრა, 28 წლისას უბრალოდ გართობა მინდოდა და ოლივია შესაფერისი იყო ამისთვის. ჩათის დაწყებისთანავე ერთმანეთი კარგად გავიცანით. გავიგეთ ერთმანეთის საყვარელი როკ ჯგუფი, საყვარელი ფილმები და ასე შემდეგ. მოკლედ რომ ვთქვათ, ორივეს მოგწონდა ეს ურთიერთობა. Rolling Stones-ი შენც მოგწონს? Შანსი არა, გიждები მაგაცე. ხო, 99-ში ლაივში უყურებდი. Მან შემოთავაზა რომ წყნარ ბარში შეხვედრილიყავით. Ადგილი კარგად მახსოვს, ნაკლებად განათებული, რეტრო სტილით. მოკლედ ძველებური ჯაზ კლუბი. Შემდეგ კი ის შემოვიდა. ოლივია ულამაზესი იყო. მას ეს, როგორც იტყვიან, შარმი და თავდაჯერებულობა ჰქონდა. ჩვენ უფრო ახლოს გავიცანით ერთმანეთი, ფლირტავდით და ნენავსავდით იმდენს, რამდენი წესით არ უნდა დაგველია. იმედია, ასაკი მართლა მხოლოდ ციფრებია. შეუძლებელია 8 წლით ჩემზე დიდი იყო. სიმართლეს გეტყვი, მომწონს ახალგაზრდებთან ურთიერთობა და არაფერ სერიოზულს არ ვეძებ. მხოლოდ ერთი ღამე. ჩემთვის იდეალურია. ბარი დავტოვეთ და ოლივიამ თავის სახლში დამპატიჟა. მისი სახლი მოძველებული იყო და სავსე მთვარეზე ცოტა შემზარავად გამოიყურებოდა. როგორც კი სახლში ნასვამი შევედი, მივხვდი რომ ცდებოდი. სახლი ულამაზესი იყო. კედლებზე ანტიკვარული ნახატები იყო და კედლებს მუქი ფერის დიზაინი ჰქონდა. მაგრამ რაღაც ერთმანეთს არ ემთხვეოდა. მაგალითად ეს ხალიჩა, რომელიც შესასვლელთან ეფინა. რა კარგი სახლი ჰქონია. მამა Wolf Street-იდანაა. მამამ თავი მოიკლა, როცა 3 წლის ვიყავი. სახლი მე დამრჩა. ჩემი ყოფილი ქმარი კი უძრავი ქონების აგენტი იყო. არ დავლიოთ? მან ვისკის ჯიქა მომაწოდა და დავლიეთ. ერთმანეთის ხელებზე მოფერებით და თვალის კონტაქტით ჩვენ შორის იმაზე დიდი გრძნობა იყო, ვიდრე წარმოგვედგინა. მის გულწრფელობაში და შარმში რაღაც იყო, რამაც უფრო დამათრო, ვიდრე ჯეკ დენიელსის 9 ჯიქამ. აბა მითხარი, რას აკეთებს შენაერი მიმზიდველი მამაკაცი ტინდერზე? საინტერესო გოგოს მოძებნას, ალბათ უფრო. და შენ? ჩემნაირი ქალებისთვის არც ისე ბევრი ადგილია, სადაც ასეთ ახალგაზრდა ბიჭს იპოვი. ხომ არ ავიდეთ მეორე სართულზე? ჩემი სტუმრებისთვის სპეციალური ოთახი მაქვს. რას ველოდებით? მაგრამ როგორც კი ხელი მომკიდა, რომ წავეყვანე. ეს გულისრევის შეგრძნება მქონდა და გასვლა ვერც მოასწარი, როცა იმ ხალიჩაზე. მახსოვს ოლივიას საშინლად გაბრაზებული სახე, როგორ მიყურებდა და მიყვიროდა. იდიოტო, ხალიჩა დამისვარე. ბოდიში არ მინდოდა. მართლა, ჩემი ხელით გავაკეთე. ერთადერთი რამ, რაც ჩემ ყოფილ შეშლილ ქმარს არ მახსენებს და ახლაზეც შენი ნარწყევია. იმის ცოდნით, რომ უდიდესი შანსი გაომაზე. ბოდიში მოუხადე და იქიდან გამოვიქეცი. სახში მისვლისთანავე თავიდან მოცელის საშინლად ტკიოდა. ჩემს თავს ვაბრალებდი, რომ ყველაფერი გავაფუჭე. ახლა, როცა 9 წელი გავიდა, მისი სახე ტელევიზორში დავინახე. ოლივია, ახლა 45 წლის, არის დაპატიმრებული, რადგან პოლიციამ მის სახლში საიდუმლო საწამებელი ოთახი იპოვა, სადაც ის ახალგაზრდა კაცებს ტოვებდა და აწამებდა. ერთ-ერთმა მის მასხვერპლმა, როგორ რაღაც იქიდან გაქცევა მოახერხა და სამართალ დამცავებს გააგებინა. მათ კანიბალიზმის აშკარა ნიშნები იპოვეს, როდესაც ოლივიას ყოფილი ქმრის სხეულის ნაწილები ნახეს და ხალიჩა, რომელიც ნაწამები კაცის სხეულით იყო შეკერილი. ტელევიზორთან პარალიზებული ვიჯექი, შოკირებული და იღბლიანი. მე 23 წლის ვარ და ახლახან საცხოვრებელი ადგილი შევიცვალე, რადგან სამსახური მინდოდა. მაგრამ ის, რაც 3 დღის უკან გადამხდა, მან ყველაფერი შეცვალა. მოკლედ, ტინდერში ერთი გოგო გავიცანი. ჯენი ერქვა და 20 წლის იყო. ახლა მაღაზიაში მუშაობდა, რომ სწავლის ფული გადაეხადა. ის, რომ მეც მასავით დამოუკიდებლად ცხოვრობდი, დავიწყე მისი მოწონება. თითქმის ყოველდღე ერთმანეთს წერდით და როგორც იქნა ჯენი პაიმანზე დავპატიჟე. ჯენი მისამართი ჩამიგდო და იქ დროზე მივედი. ფანჯერასთან დავჯექი და ტელეფონში რაღაცას უყურებდი. როცა უეცრად უცნაური გრძნობა დამეუფლა. გრძნობდი, რომ ვიღაც თითქოს მიყურებდა. მაშინ მე ქუჩაში გავიხედე, სადაც ხალხი დადიოდა. მე გონა, რომ უბრალოდ მეჩვენებოდა და დავაიგნორე.
რამდენიმე წამის შემდეგ კი ისე ვისგრძნობა დამეუფლა. ამჯერადაც ქუჩაში გავიხედე და დავინახე, რომ ვიღაც უცბად როგორ გადადიოდა ქუჩაზე. მე ქუჩას ვაკვირდებოდი, როცა კარები გაიღო და ჯენი შემოვიდა. ის მაგიდაზე დაჯდა და მითხრა: მე მძებ და გაიცინა. მეც გაუცინე, ლაპარაკი დავიწყეთ. მასთან კარგ დროს ვატარებდი, როცა უფრო დავახლოვდით, ჯენი ჩემთან სახლში მოდიოდა. ერთ საღამოს, როდესაც კინოში ვიყავით, კინოს შუა მონაკვეთში, ჯენი მითხრა, რომ სახლში წავსულიყავით. მე მეგონა, რომ ცუდად გრძნობდა თავს, ამიტომ მანქანაში ჩავსვი და ჩემ სახლში მივიყვანე. როცა სახლში მივედით, კითხე: ჯენი ცუდად ხომ არ ხარ? მან გაბრაზებული სახე ჩემოხედა და მითხრა: კი, ცუდად ვარ, შენზე ფიქრით. ყოველთვის რომ სხვა მსახიობ გოგოებს უყურებ, მე გამიცინა მის ეჭვიანობაზე. ვფიქრობდი, რომ ნორმალურ დოზაზე ეჭვიანობა ურთიერთობაში საჭიროც კი იყო. მას ვახშამი გაუმზადე და ყველაფერი დავალაგეთ, მაგრამ როცა დრო გავიდა, მივხვდი, რომ ამ გოგოს რაღაც სერიოზული პრობლემა ჰქონდა. ერთ ღამეს მეგობრებთან დასალევად წავედით და ჯენი მას მითხრა, რომ მასაც უნდა დაწამოსვლა. მაგრამ უთხარი, რომ მარტო ბიჭები ვიქნებოდით და ხოლ ნახავდი. სახლში სადღაც 11-ზე დავურუნდი. ძალიან ნასვამი ვიყავი და ეგრევე ოთახში წავედი და დავწექი. მაგრამ უეცრად ვიგრძენი რაღაც, რასაც ვერ ხსნი. თვალები გავახელე და კარებისკენ გავიხედე, როცა ჯენი დავინახე. ის კარების უკან იდგა და მიყურებდა. უეცრად გამოფხიზლდი და წამოხვდი. ღმერთო ჩემო, ჯენ, შემაშინე. მან გაიცინა, თითქოს და რაც გააკეთა სასაცილო იყო. ის მოვიდა, ჩამეხუტა და დავიძინეთ. დილით როცა გავიღვიძე, ჯენი იქ აღარ იყო. მე მაშინვე მას დაურეკე და ვუთხარი: ჯენ, რას აკეთებდი გუშინ ჩემს სახლში? მან კი მითხრა: რას გულისხმობ? გუშინ დედაჩემთან დავრჩი. შენ მითხარი, რომ სხვა გეგმები ჰქონდა და მეც გადავწყვიტე, რომ ჩემი მქონოდა. ახლა ამ პასუხმა უფრო შემაშინა. მე მას ვუთხარი: ხო, მაგრამ შენ აქ იყავი და მიყურებდი, როცა მეძინა. ჩენი მგაიცინა და მითხრა: კარგი, რა საყვარელო, ალბათ დაგესიზმრე. ხომ გითხარი, რომ მოგენატრებოდი თქო? დღეს საღამოს შემხვდი. სამსახურში ვერაფერს ვაკეთებდი. ფიქრობდი, ასეთი რეალური სიზმარი როგორ ნახე თქო? მისი შეხებაც კი ვიგრძენი, როცა ჩამეხუტა. მე კი ვიფიქრე, რომ თვრალი ვიყავი, მაგიტომ მომეჩვენა ყველაფერი. რამდენიმე დღის შემდეგ ჯენი იგივე კაფეში წავიყვანე, სადაც პირველად შევხვდით. ჩვენ საუბრობდით, როცა ჩემი კოლეგა, სახელად პამელა, მოვიდა. მე ჯენის ვუთხარი, რომ ეს პამელა იყო, ჩემი კოლეგა. ჯენიმ გაუღიმა, ცოტახანი კიდევ ვიყავით კაფეში და მე სახლში დავბრუნდით. კვირა დღე იყო, ამიტომ ჯენის ვუთხარი, რომ ჩემთან დარჩენილიყო. სამზარეულოში კარტოფილს წვავდი და როცა უკან გავიხედე, ჩემს უკან დავინახე ჯენი უემოციო სახით. რა თქმა უნდა, ამ ფაქტმა ბერჯერ შემოწუხა და უთხარი: როდის მორჩები მაგის კეთებას? მან მიპასუხა: რის გაკეთებას? რამდენი ხანი იდექი ჩემს უკან? ცოტა არ იყოს შემაშინებელია ჩემთვის. არ ვიცი ასეთი რა უთხარი, მაგრამ უეცრად გაცხარდა და მიპასუხა: პამელასთან რა ურთიერთობა გაქვს? ამ კითხვას საერთოდ არ მოველოდი, რადგან პამელას სულ ცოტა ხნით გველაპარაკა. მე გაკვირებული უთხარი: ღმერთო, რატომ ფიქრობამდეს? უბრალოდ ჩემი კოლეგაა და მეტი არაფერი. კაფეშიც ერთმანეთს შემთხვევით შევხვდით. ჯენი ჩემთან ახლოს მოვიდა და მითხრა: მართლა? შენ გონია ვერ შეგამჩნია როგორი ჯიქი კაფეში და ტელეფონიდან თავს ვერ ყოფდი? იქნებ მიწერე, რომ იქ მოსულიყო. ამის გაგონებით სრულ შოკში ჩავარდი. მე გაღიზიანებული ტონით ვუთხარი: ანუ იმღამითაც ჩემ მიყურებდი და სიზმარი არ ყოფილა? ღმერთო, არ მჯერა. შემდეგ რაც მოხდა, ამას ნამდვილად არ მოველოდი. ჯენი ბოლო ხმაზე დაიყვირა, გასქურიდან ტაფა აიღო და ჩემსკენ გამოიწია. სანამ რაიმეს გავაკეთებდი, ისე ძლიერად დამარტყა, რომ ვერც კი გავიგე, ისე გავითიშე. როცა გავიღვიძე, ცოტა დრო დამჭირდა, რომ მიმხვდარიყავი სად ვიყავი. დავინახე, რომ თავიდან ბოლომდე დაბმული ვიყავი
და პირზეც რაღაც მქონდა აფარებული, რომ არ მეყვირა. ამის შემდეგ გარიდან გავიგე ხმა. სად არის ბობი? კარგად არის? დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს პამელას ხმა იყო. მე გავიფიქრე, ეს რას აკეთებს ჩემ სახლში? მაგრამ შემდეგ გავიგე ჯენის ხმაც, რომელიც პამელას ესაუბრებოდა. ჯენი პამელას ეუბნებოდა. ბობი, შენზე ბევრ ამეს მიყვება. ძალიან ახლოს ხართ არა? პამელამ შეწუხებული ტონით უთხრა. ხო, კარგი მეგობარია. ახლა სად არის? მითხარით, რომ ჩემი დახმარება გჭირდებოდათ. ნერვიულობდი, რადგან ვიცოდი შემდეგ რაც მოხდებოდა. ჯენის მის უკან ხელში დანა ეჭირა. ვიცოდი, რომ პამელა ამას ვერ ხედავდა. დაუგნებელი ვიყავი. ამდენი ხანის შეშლილთან ვიყავი. შევეცადე ხმაური გამომეწვია, რომ ხმა გაეგოთ. ასეც მოხდა. პამელა მიკითხა. ეს რა ხმაა? ჯენი დაბალი ტონით უთხრა. მე მგონი კარადიდან მოდის. იქნებ შეამოწმო. პამელა მარიცოდა რა ხდებოდა. ამიტომ კარადის კარები გააღო. და მე დამინახა, როგორ მომდიოდა სისხლი თავიდან, როგორ ვიყავი დაბმული და პირზეც უკვე ჩაფარებული ვიყავი. მანუ ეცრად პანიკისგან ამოისუნთქა და ჯენისკენ შეტრიალდა. ჯენის დანა ხელში ეჭირა და მანიაკივით იცინოდა. ამ დროში უკვე მოახერხა, რომ ხელები განვეთავისუფლებინა და როდესაც ჯენი პამელას დაჭრას აპირებდა, ხელი შეუშალე და პამელას ნაცვლად მედამჭრა. სანამ რამეს მოიფიქრებდა, ხელი დავარტყი და წავაქციე. ვიცი, რომ გოგოსთვის არ უნდა დამერთხა, მაგრამ სხვა გზა არ იყო. პოლიცია და სამედიცინო დახმარება მოვიდა და საავადმყოფოში გადამიყვანეს. ბევრი სისხლი დაუკარგე და ხელზე ექვსი ნაკერი დამატეს. პამელა პოლიციას აუხსნა, თუ როგორ დაურეკა ჯენი მას და სახლში მიიპატიჟა, რომ ეს გაიკეთებინა. ჯენი პოლიციამ დაიჭირა, გუშინ მათგან ზარი შემომივიდა და მათ მითხრეს, რომ ჯენი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში დააწვინეს. მე ვკითხე, თუ გააგებინეს მათ ოჯახის წევრებს და მითხრეს, რომ ჯენი მშობლები დიდი ხნის წინ დაიღუპნენ. შემეცოდა და ვიფიქრე, ხომ არ მივსულიყავი და მომენახულა. როგორ არის ახლა? მან მითხრა, რომ თავის თავს ესაუბრებოდა და თავისთვის იცინოდა. ხანდახან კი პერსონალს ჩემი სახელით მოიხსენიებდა და ეუბნებოდა. ნუ ღელა ბობი, კიდევ გნახავ. ხომ ვიცი, მიყვარს, როცა შენს სილს უყურებ.